მოგესალმებით, ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი, გადაცემით დიალოგი პირდაპირ ეთერში. Მე გახლავართ ამ გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი მაკა რაზმაძე და ჩვენ ერთი საათის მანძილზე ვიქნებით ერთად. Შეგიძლიათ გვისმინოთ რადიო 105-ის მეშვეობით, ვიყუროთ ინტერნეტში, პირდაპირ ეთერში საიტზე objektivi.net და ასევე ახლა უკვე მეტრული მაუწყებლობით ტელეეთერით შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ ნებისმიერ ტელევიზორში. Დღეს ძალიან საინტერესო თემა გვექნება, განვაგრძობთ პრეზიდენტობის კანდიდატების მოწევას ჩვენ სტუდიაში, ვინც მოდის რასაკვირველია და დღეს ყავს ერთ-ერთი ძალიან საინტერესო კანდიდატი, რა ვიცი, ბევრი ადამიანისთვის ძალიან საყვარელი ადამიანი, ბატონი შალვან ნათელაშვილი, ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარე და ლიდერი. მოგესალმებით, ბატონო. რეალური კანდიდატი, გინდოდეთ გეთქვათ. რეალური კანდიდატი. ა, თქვენ ესეთ ვლით უკვე, ხო? რეალური. არა მარტო მე, საზოგადოების საცხობად არ ნაწილი. გამარჯობას გესურვებთ, რა თქმა უნდა. მოხარული ვარ, თქვენ ტელევიზია ფართოვდება და უფრო და უფრო მეტ ოჯახებში, მეტი ადამიანის სულებში და გულებში აღწევს. Ეს მისასალმებელია და იმედია რომ ასევე გააგრძელებთ სიმართლის მსახურობას როგორც აქამდე აკეთებს. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო შალო, მე თქვენის ნებართვით შევახსენებ საზოგადოებას, რომ მათაც შეუძლიათ მონაწილეობა მიიღონ ჩვენთან გადაცემაში. პირდაპირ ეთერში დაარეკოთ შეგიძლიათ ტელეფონის ნომერზე 2388105, ასევე Skype-ის მეშვეობით შეგიძლიათ შემოგზავნდეთ პირდაპირ ეთერში დასვათ შეკითხვა, გამოთქვა თქვენი აზრი თემასთან დაკავშირებით. Skype-ის მისამართი ჩვენი, რა ვიცი, მე მგონი ძალიან ბევრმა უკვე იცით, ის უცვლელია, ეს არის ობიექტივი ლათინური ასოებით. Და ასევე Facebook-ზე სოციალური ქსელის მომხმარებლებს ახებათ უმეტესად ეს, ვისაც გაქვთ Facebook-ზე პროფილი გახსნილი, შეგიძლიათ ჩემს გვერდზე, ახლა დევს პირდაპირ ეთერის ანონს, ფანჯარაც ანონსიც ამ გადაცემის და შეგიძლიათ თქვენი მოსაზრება დაწეროთ და მე პირდაპირ ეთერში ბატონ შალვას წაუკითხავ თქვენს მოსაზრებებსაც ასევე. ბატონ შალვა, საერთოდ ამბობენ, რომ ჟურნალისტმა არ უნდა დააფიქსიროს საკუთარი განწყობები, მოსაზრებები, მაგრამ მე შორს ავარ ამისგან, მე ვთვლი, რომ საავტორო გადაცემა სწორედ იმისი არის, რომ ჟურნალისტმა სწორედაც რომ უნდა საკუთარი განწყობის და საკუთარი მსოფლმხედველობის მიხედვით წაიყვანოს გადაცემა და ამდენად, თუმცა კი მიუხედავად საკუთარი განწყობისა, აუცილებლად უნდა დავსვათ ყველა ჟურნალისტმა ის შეკითხვები, რაც ყური მოგვიკრავს, მოგვისმენია, რაც საზოგადოებაში მუსირებს, აქვს საზოგადოებას რესპონდენტის მიმართ. ასე რომ მიუხედავად ჩემი ძალიან დიდი პიროვნული სიმპათიისა თქვენს მიმართ, თქვენი ოჯახის მიმართ, არაჩვეულებრივი ქალბატონი ბელა ალანიას მიმართ, თქვენი მეუღლის მიმართ, რომელიც მე არ შემეძლე არ ვახსენო, რადგან ის არის უსათნოესი და რა ვიცი, ულამაზესი. მე ძალიან მეყვარს, მე ვაღიარებ, ძალიან მეყვარს თქვენი მეუღლე, არაჩვეულებრივი ქალბატონი. მაგრამ ბატონო შალვა, მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც მოგვიწევს ძალიან მწვავე შეკითხვებზე პასუხის გაცემა, რადგანაც სწორედ ამით გეძლება თქვენ პოლიტიკოსებს საშუალება, რომ აი იმ შეკითხვებს გასცეთ პასუხი, რაც არსებობს თქვენს მიმართ. მაგრამ მე არ დაგიმალავთ, ეხლა ყველა ვაწარმოებთ თვითდაკვირვებას და ვიცით ჩვენი ამპლიტუდა, როდის მაღალ კოეფიციენტებზეა, როდის შეიძლება უფრო დაბლა და პირდაპირ გეტყვით, რომ ოპონირების დროს, როდესაც თვითონ არასასიამოვნო კითხვები ისმევა, ყველაზე კმაყოფილი ვრჩები, იმიტომ რომ ამ სათქმელი ამოდის, ასე ვთქვათ, სათქმელი ჟღერდება და მეც კარგად ვგრძნობ თავს, საქმეც იგებს აი ესეთი ოპონირებით და იმოდროულად მე ვისურვებდი, რომ როდესაც თქვენთან მოვა იგივე ბატონი პრემიერი, მასთანაც იყოს აი ასეთი ღია გახსნილი რეკვები და მისთვის არასასიამოვნო კითხვები. მე დაწუნებული ვარ, რომ მისთვისაც ასეთ გარემოს შექმნით აუცილებლად. აქ არ იქნება რაიმე დისკრიმინაციული მიდგომები, ну თქვენი მხრიდან ამბულად არ იქნება, მე ვიცი, მაგრამ თვითონ არ უნდა მოითხოვოს. პრემიერი იქნება, პრეზიდენტი იქნება, თუ პოლიტიკოსი იქნება, სასათფურე პირობების შექმნა. არც სტუდიაში, არც სკოლაში, არც პირად ცხოვრებაში, არც ჭამასმაში, არც პრივილეგიებში. მე მეკითხება ჩვენ ის საზოგადოება, რისკინაც საქართველოს უკვე მინიმუმ 2000 წელია მიიტვის. ეს არის ქრისტიანული ცივილიზაცია, თანასწორობის, სოციალური სამართლიანობის, კაცმოყვარეობის, ჰუმანიზმის, ერისთვის და ხალხისთვის თავის გაწერვის პრეცედენტებით ახსავსე და სწორედ ამიტომ ვამაყობ ჩვენ ქრისტიანობა და ჩვენ ცივილიზაციით, ხო? ამიტომ პოლიტიკოსებ უნდა ვაძლევდეთ მაგალითს ამის. აბსოლუტურად გეთანხმებით ბატონ შალვა, პირადად მე არაერთხელ მოვიწვია პირდაპირ ეთერში ვთხოვე ბატონ პრემიერს მობრძანებულიყო სტუდიაში.
სწორედაც სტუდიაში და არა და უშოთ სხვა ადგილას საიდანაც შემდეგ უკვე ჩანაწერის სახით უშვებენ ხოლმე ინტერვიუებს. რადგან ეს სტუდია აი რაღაც ობიექტებს ზოგი არ აყურებს ხოლმე მთლად სერიოზულად და ძალიან ტყუილადაც რადგან ალბათ არასერიოზულები არასერიოზული ადამიანები უყურებენ არასერიოზულად ობიექტებს. ჩვენი სტუდია სწორედაც არის სარკე მაგალითი ჩვენი საზოგადოების. ის ადამიანები ვინც რეკავენ თუნდაც ცუდი ზარები, თუნდაც აი ეს დაბოღმელს რო ეძახიან ესეთი ზარები, ეს ხო სინამდვილეში მართლა ეს ადამიანები არსებობენ. რამ დაბოღმათ ეს ადამიანები, რატომ არიან ესეთი განწყობით, რამ გააბოროტათ? ესე ჩვენი საზოგადოებაა ხო? ეს მე რასაკვირველი არ გულისხმობ, ხა სპეციალური დავალებით თუ ვინმე რეკავს ამას არ გულისხმობ. ეს დახელფასებული სულა, მოდი ობიექტურად აღნიშნოთ რომ არიან დახელფასებული მრეკავები და სოციალურ ქსელებში მწერლები, რომლებიც ეს სხვა კატეგორია, მე ამას რასაკვირველია არ გულისხმობ. აქაც არიან, მაგრამ მოდი ობიექტურად ვთქვა, რამ დაბოღმა ისინი და რამ მიიყვანა იქამდე, რომ საკუთარი ნიჭი და ინტელექტი გაყიდონ და ამისათვის აიღონ ანაზღაურება. ისევ პოლიტიკოსების დანაშაულებრივმა არასწორმა კურსმა. რამ პოლიტიკოსებში ყველა დაბოღეთ. კი, ოპოზიციაში ვარ, ზოგი პოზიციაში ვარ, ზოგი ტრიალებს მოდის ოპოზიციაში, მე ისევ მთავრობაში ბრუნდება, მე ისევ გამოდის აქეთ. მაგრამ რეალურად ხომ ის ადამიანიც, რომელმაც ვერ იშოვა სამუშაო თავისი ნიჭით, ინტელექტით, კვალიფიკაციით და გახდა იძულებული, რომ ვთქვათ, რაიმე პოლიტიკური დავალება შეასრულოს, შეიძლება თავისი შინაგანი ინების საწინააღმდეგოდ, ან იმის გამო, რომ ვთქვათ, მისი შვილი დაასაქმა რომელიმე მართველმა პარტიამ, რომელიმე სამინისტროში, აი ამის გამო უნდათ რომ იქ კარგი ქულები ჩაეწერო და არ დაკარგო სამსახურე. ანუ ესაც ჩვენებრალია პოლიტიკოსების. დახელფასებული რეკავების და პოსტალობის პრობლემაც არის ჩვენი პოლიტიკოსების ბრალი და რასაც ვიღებთ, ვიმსახურებთ ზუსტად. ბანაშალვა, აი ეხლა ძალიან თამამი განცხადებაა თქვენი მხრიდან და დიდი მადლობა ამისთვის, რომ ეს რაღაც სწორად აღიქვათ ამ თემას. მე მინდა გითხრათ, რომ მე დავდე ანონსი თქვენი ფოტოსურათით ჩემი Facebook-ის გვერდზე. თქვენი Facebook-ის გვერდზე ძალიან კითხვადი მინდა გითხრათ და უაღრესად ზენდეთ. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, მაგრამ ბანაშალვა, მე სხვა რამის თქმა მინდოდა. არაერთმა ადამიანმა ძალიან ისეთი უარყოფითი შეფასება მოგცათ, აი სწორედ იმის გაგრძელება არის იმ ზარების და ასე შემდეგ. გულის ტკენა გამოთქვა, თუმცა ბევრი დადებითიც არის, ახლა ეს რო არ ვახსენო გამოვა, რომ მხოლოდ უარყოფითია და არ მინდა არასწორი ილუზია შეიქმნას. რასაკვირველია, ძალიან ბევრი მეტი დადებითია გამოხმაურება თქვენს მიმართ, მაგრამ არის ძალიან უარყოფითი შეკითხვები. შეკითხვებიც არის და მე აუცილებლად წაგიკითხავთ რამდენიმე შეკითხვას სწორედ Facebook კიდანაც. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი თქვენს მიმართ, თქვენ რომელიც არასდროს არ ყოფილხართ ხელისუფლებაში, არასდროს არ ქონიათ ისეთი ძალაუფლება, რომ დაუშვათ რაიმე კონკრეტული შეგეცვალათ ადამიანების ცხოვრებაში. თქვენს მიმართ რატომ არის აი მსგავსი აგრესია? თქვენი აზრი მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ? ეხლა აგრესია როგორ გითხრათ, ეს აგრესიაც პირობითია. აგრესია მიდის და მოდის. გასაკვირველია. ბევრი აგრესორი, ასე რომ ვთქვათ, ოპონენტი მეორე დღეს ან მესამე დღეს აი ამ სტუდიაში გამოსულა და ხდება ჩემი მეგობარი. მომხრე და ფანებშიც კი გადადიან. ისევე როგორც ჩემი ფანები ეგრეთ წოდებული, ძალიან ბევრი გადალაგდა სხვა ლიდერებთან და ახლა იქაური პოზიციიდან გვიტევენ. როგორც ჩანს, ეს საზოგადოება, ეს დუღილის პროცესია და ამის გარდა აქვს კონკრეტული მიზეზებიც ამას. ობიექტურად ვთქვათ, რომ მე 20 წელზე მეტია პოლიტიკაში ვარ. რა თქმა უნდა, ოპოზიციაში ყოფნა არ არის იმის ინდულგენცია და გარანტია, რომ აბსოლუტურად კეთილი განწყობა იქნება ჩემი ან ნებისმიერი პოლიტიკოსის მისამართი. ვინაიდან პროცესები მიდის ქვეყანა ან წინსვლას განიცდის, ან უკან ჩამორჩება, ან ზარალდება, კონკრეტული ადამიანის უფლებები ილახება, ისტორიული კატაკლიზმები ხდება, მათ შორის ჩვენ სახელმწიფოს ტერიტორიაზე და ბუნებრივი ეხლა მოსახლეობა ერთიანად აღიქვავს ყველა პოლიტიკოს. მას ვერ მოსწონს ხო? ზუსტი გრადაცია გააკეთოს რა განსხვავება ოპოზიციასა და ხელისუფალს შორის. რატო არ შეუძლია ოპოზიციამ ხელისუფალზე მეტი გააკეთოს თუ მოინდომებს? რატო არ შეიძლება რომ იგივე ვთქვათ ოპოზიცია შეეკრას რომელიმე უცხო სახელმწიფოს ასე ვთქვათ ლობისტურ ორგანიზაციებს და თვითონ მოაწყოს ვარდების რევოლუცია და არმის საშუალება მიხეილ სააკაშვილს 2003 წელს ეს სცენარი გაეთამაშებინა ვთქვათ ხო? იგივე როდესაც ჩვენ გამოდივარ და წუწუნებთ რომ ბატონო ჩვენ ფულით გჯობიან ვთქვათ ირანიშვილია თუ სააკაშვილია და ფული არა გვაქვს
ჩაოლებრივ ადამიანი კითხულობს რომ შენ თუ პოლიტიკაში ხარ და გაქვს პრეტენზია ქვეყნის ხელმძღვანელობის რატო ვერ შეულობ ფულს რატო გიწმართალია არა მე ხო ვიცი განსხვავებული რეალურად ვიცი და ჩემი ხალხის გულში რო ტრიალებ და ჩემი ხალხი ჩემ გულში ტრიალებს ამიტომ დიდარი და ამიტომ ბედნიერი ამიტომ ხალხ ძალიან ბევრი საფუძველია თუ იგივე ჩემს მიმართ კონდეს პრეტენზიები და მე სრულიად ნორმალურად მესმის იგივე ხა არ არის თქვათ პოპულარული საზოგადოებრივი აზრის წინამდე ისეთი ფრონტალური წასვლა როგორც ეს ჩვენ გავაკეთეთ ლეიბორისტულმა პარტიამ 2003 წელს როდესაც მთელი საქართველო მაპატიებდა აღმერთებდა ვარდების რევოლუციის შედეგს და მის ლიდერებს ჩვენ გამოვიდით და თქვით რომ ხალხო რა გიხარიათ აი ის რო არის ცნობილი რჩეულიშვილის ფილმში რო გადმოსვა ფილმში გალამიდან და გამოიკიდა მთელი ის მოცეკვავე მასა საცნობელად რა გიხარიათ ხალხო ვიღუპები და დაახლოებით და ბუნებრივია ხლა ეს მაშინ პოლიტიკურ თვითმკვლელობათაც კი შეაფასა ძალიან ბევრმა ექსპერტმა ამის თქმა მაშინ საშინაო და საერთაშორისო არენაზე გახდა ძალიან წამდებიანი არა მარტო საქართველოში ზუსტად რამდენიმე თვის შემდგომ მე მიწვიეს თქვენი მონამორჩილი ბრიუსელში ევროპარლამენტის საკმაოდ მაღალი კაბინეტების კარები გაიღო ჩემთვის და იქ იყო ურსულა შლეიხერი ასეთი საქართველოს კურატორი გერმანული წარმოშობის ძალიან კაცრი ქალბატონი რომელსაც მოახსენე ჩემი აზრი ვარდების რევოლუციაზე მიხეილ ზაგაშვილზე და ესე შემომხედა როგორც საინტერესო ექსპონატს და მითხრა თქვენ არ გცხელით თქვენი სოფლი აღწონებული ვართ რაც საქართველოში მოხდა და რეებს ლაპარაკობთ ახლა ქალი იყო რას ვეთქობდი და ისედაც აბა ახლა იქ ხარ დაუწყებდი ქვების როლს და მე ვუთხარი რომ როგორ ფიქრობთ მეთქი ჰიტლერის შემდეგ რომ გებელსი მოსულიყო გერმანიის ხელმძღვანელად იქნებოდა პროგრესი გერმანიისთვის ასე მოხდა მეთქი ჩვენთანაც შევარდნაძის შემდეგ მოვიდა მისი გებელსი ოღონდ გვარად სააკაშვილი და მე ვერ გავითვალისწინე რომ გერმანელები ძალიან გულისტივილით იღებენ ჰიტლერის გზადებას. ძალიან რასაკვირველია. ამ ქალმა პირი დაკარგავდა და მოკლედ იმ შემდეგ კონტაქტი არ ჰქონია ჩემთან და არც მქონია მასთან კონტაქტი. იგივე თქვა, როდესაც გამოჩნდა ეს პრემიერი. ბადნაშავა პრემიერზე მოდით ცალკე საუბარი იყოს. ეს პროცესი აღვნი. მაშინაც მის წინამდე გავულაშქრეთ და ბუნებრივია ხალხი დაიბომა. ამ დაბოღმილებიდან რა თქმა უნდა გარკვეული ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი მე ხვდება რომ ჩვენ სწორს უგმებოდით. ისევ კეთილად ეწყობა, მაგრამ გარკვეული ნაწილი არ სულ შეეგუოს თავის შეცდომას. ამ შეცდომის მიზეზად და გაბრაზების გასავრცელებლად უკვე ჩვენ ვხავართ ობიექტად. რომ აი ის რო არა ასე ვთქვათ მთარცავდეს, კარგად იქნებოდა საქმე, დაახლოებდა შინაგანი ადამიანური გრძნობა. აი ეს არის ზედმეტად. ანუ თქვენ აღგექვამე როგორც მთარსველს. ნუ გარკვეული კატეგორია კი, რომლის იდეები და მიზნები არ შესრულდა ამათი ლიდერის გაყოლებით. ალბათ ასე ფიქრობენ. ბადნაშავა ბუდიშს გიხდით. პირველი ზარია ჩვენთან პირდაპირ ეთერში. მოდით მოусმინოთ ჩვენს მენელს და მაყურებელს და შემდეგ მინდა უფრო დავაზუსტო ჩემი შეკითხვა და აუცილებლად შეგეკითხებით. მოგესალმებით და გისმენთ, გამარჯობა. პირდაპირ ეთერში ბრძანდებით, გამარჯობა. ჰალო. გამარჯობა. გამარჯობა. ჰალო. დიახ, ბრძანეთ. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით თქვენ სტუმარს. პირველ რიგში გეტყვით, რომ არჯობია, რომ მოხსნათ თქვენი კანდიდატურა ბატონაშავლა პრეზიდენტობის კანდიდატურიდან იმიტომ რომ ჩემი ასეთ ლეიბორისტული პარტია არ არის ის პარტია რომელიც ხალხს სჭირდება რომელიც საქართველოს სჭირდება აი რომელი პარტია სჭირდება საქართველოს მითხარით თქვენი კანდიდატურა ჩემი რჩევა იქნება ქალბატონო რომელი პარტია სჭირდება საქართველოს მითხარით ჩვენი პარტიის გარდა ან ბოროტოლის რჩევა არ არის ეს მე თქვენთვის არა რომელი პარტია ჭირდება თქვენი აზრით ადამიანებს მაინტერესებს მართლა როგორც ადამიანებს სხვა ძალიან ბევრი პარტიებია რომელიც საქართველოსე ქართველ ხალხს ჭირდება რომელი კონკრეტულად რომელი ალბათ აი როგორც მეგობრებმა თუ მოხდით კანდიდატურას ვითომ თქვენ თავ ზივართ სახლში ჩაისვალ და ვიკამათო გათიშა ქალბატონო ხაზზე ბრძანდებით ისე ქალბატონო თუ გესმით გაყავდა საპარლამენტო არჩევნები რომ არა ერთი წუთი კაკოკავა რომ მონაწილეობდა ხო ხო ისაუბრეთ ეხა შეკითხვა გვაქვს თქვენთან კაი ნახვამდის არ შეიძლება ესე ძალიან გთხოვთ ვინც დარეკავ დიალოგის რეჟიმში ვიყოთ ხოლმე და თქვენ ჩვენც რო შეგეკითხებით თქვენც გვიპასუხოთ Skype-ითაც არის დი გასაგებია მე შემიძლია ამ ქალბატონის ნაირ პატრიციონულ ადამიანებს უთხრა რომ საქართველოში ერთადერთი კლასიკური პოლიტიკური პარტია არსებობს ლეიბორისტული პარტიის სახით ის არ არის ნათელაშვილის მიღწევა ის თვითონ თქვენგანის დამსახურება მას უნდა გაუფრთხილდეთ
დაიცვათ უნდა, განავითაროთ და ხელი შეუწყოთ, რომ პარტია, რომელიც არ გასრულა ბლოკებში, ალიანსებში, კოალიციებში, არ უცვლია ლიდერები, ბელადები, არ ურბენია ფულისტომრებთან, არ ურბენია სადეპუტატო მანდატებისათვის სხვადასხვა ალიანსებში, აღარ მინდა ჩამოთვალო ვისთან და როგორ, აი ესეთი პარტია 22 წელია აღაფრთოვანებს მთელ მსოფლიოს, მთელს ევროპას და ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებით ჩვენ რეჟიმის მსხვერპლად აღიარებული პარტია ვართ. 8 ივლის 2008 წელს მიღებული იქნა ეს ვერდიქტი სასამართლოს. ამიტომ ფიქრობ, რომ ჩვენი ბრძოლა და ჩვენი შრომა განივთებულია ლეიბორისტულ პარტიაში, მისი სული და გული ხარ თქვენ ხალხი, ჩვენ ვართ უბრალოდ შემსრულებლები, პარტიის ლიდერები მიდიან და მოდიან, პარტია იდეა რჩება, ამიტომ უნდა მოუფრთხილდეთ ყველა. ერთადერთი კლასიკური პარტია ყავთ ლეიბორისტული პარტიის სახით, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ხვალ უკეთესი პარტიები არ წამოვიდნენ, უკეთესი ლიდერები არ იქნებიან, ჩვენზე დამრწმელები არ იქნებიან და ღმერთთან დაგვიფაროს ამისგან, მაგრამ დღეს სამწუხაროდ ჩვენს ფუნქციას სხვა ვერავინ შეასრულებს, იმიტომ რომ ვისაც როგორ აქვს კუდი ჩადებული, იმის მიხედვით აკეთებს პოლიტიკურ სტრატეგიას და საკუთარ საშინაო და საგარეო პოლიტიკას და ჩვენ არავისთან დავალებული არ ვართ. ჩვენ დავალებული ვართ მხოლოდ თქვენთან, ჩვენს ხალხთან, ჩვენს იდეებთან, ჩვენს ისტორიასთან, ჩვენს მომავალთან და ამიტომ შევითხოვნა რომ მოუფრთხილდეთ ამ პარტიას. ნათელაშვილის კი არა. ნათელაშვილი დღეს არის ხვალ სხვანასადმე იქნება, არ აღარ იქნება პოლიტიკაში, რა თქმა უნდა, არა ფიზიკურად, მაგრამ თქვენ უნდა მოუფრთხილდეთ იმ შედეგს, რომელსაც მივახციეთ ერთობლივი ბრძოლით 22 წლის მანძილზე და სტრატეგიაში პარტიას ხალხისთვის არასოდეს არ უღალატია, თუმცა შეცდომები, რა თქმა უნდა, იყო, ძირითადად ეს შემდგარი იყო შეცდომები და ძირითადად ეხებოდა კადრების შერჩევას. ვინაიდან ახლა ადამიანის სულში ვერ ჩახედა არავარ ეხოსკოპიურ აპარატი, მაგრამ ალბათ მეტი ყურადღება მართავდნენ. ბატონო, კიდევ ერთი ზარი გვაქვს Skype-ის მეშვეობით. ამჯერად მოდით მოусმინოთ კიდევ ერთ ჩვენს მენელს და მაყურებელს. მოგესალმებით და გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობათ. მაგარიკაც ხარ ბოლომდე მიეწეთი თელეგორის შეთანავარ. გაიხარეთ თქვენ რა ცოლო, გაიხარეთ. გორი საქართველოს სიამაყეა და იმედია რომ 27 ოქტომბერსაც თქვენ სიტყვას იტყვით საქართველოს ისტორიაში ისეც როგორც გაკადრებათ. ძალიან დიდი მადლობა, თუმეტი არაფერი გაქვთ სათქმელი, დაგემშვიდობებით და ბატონო შალო, თქვენ ბრძანეთ რომ აი ერთადერთი პარტია არის ლეიბორისტული პარტია, რომელიც მარტო კენტათ ესე მოვიდა თავისი ძალებით ხოლო და მხოლოდ. მე მინდა დაგისვათ ეს შეკითხვა, რომელიც ალბათ არაერთხელ მოგისმენიათ. მე მესმის რომ არ არის სასიამოვნო, მაგრამ ეს დღესაც ის ჩვენთვის არ არსებობს არასასიამოვნო კითხვა, ძალიან უფრო არანაირი ბოდიშის ტონი არ ფუნქციონირებს. ხო, მე უხერხულება ხოლმე რაღაცა ისეთი, რასაც დაუშვათ ნაკლებად ვეთანხმები იმ შეკითხვის დასმისას, უხერხულებას გულს. მე ამდომოდა ასეთი ფორმატი არ მოუწოდებს, ძალიან ხარ. დასაკვირველი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამისთვის. ბატონო შალვა, ალიანსი ნაციონალებთან, კარგით, მაშინ პირდაპირ კითხვა. რატომ ითვლე? თუ ადრე მოკალებით კავშირი თქვენ? რატომ თვლის საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომ თქვენ ხართ ერთგვარად მთლად სატელიტ პარტიად არ თვლიან, მაგრამ აი ბოდიშს ვიხდი ჟარგონისთვის და შეკრულები არიან ნაციონალებთანო და როგორც კი მე დამიწერეს დღეს კედელზე, როგორც კი არ იარსებებს ნაციონალური პარტია, აღარ იარსებებს ლეიბორისტული პარტიაცო მათთან ერთად. აი რას ფიქრობთ ამ თემაზე? იცით რა არის? იმას არ გეკითხებით, ეხლა რასაკვირველია თქვენ არ იტყვით, რომ კი რა აბარა შეკრულები ვარ წლების მანძილზეო, მაგრამ ეს თემა საიდან მოდის, როგორ ფიქრობთ თქვენ? ან შესაძლოა იცით კიდევაც, რატომ არის აი ეს შეკითხვები საზოგადოებაში? მოდი ახლა ობიექტურად, ნუ წარმოვაჩენთ საქმეს ისე, რომ მარტო ჩვენი საზოგადოების გარკვეული ნაწილი ავრცელებს ასეთ ჭორებს და ეს რაღაცა უნიკალური მოვლენა მსოფლიო პოლიტიკაში. კარგი. არ არსებობს არც ერთ ევროპულ დემოკრატიულ თუ არაევროპულ დემოკრატიულ ქვეყანაში პოლიტიკოსი და პოლიტიკური პარტია, რომლის მიმართაც არ იყოს ეჭვები გამოთქმული. რასაკვირველია, ის პარულად არ მშვენიერობს იმასთან, იმ პარტიასთან, ხელისუფლებასთან, ამ მინისტრთან, ამ გუბერნატორთან, ამ მცხვეთის რომელიმე პოლიტიკურ ლობისტურ ძალებთან. ეს ჭორები თუ ამბები ზოგი გასაბუთებულია, ზოგი გამოგონილია, ზოგი სპეციალურად გავრცელებულია შესაბამის სამსახურების მიერ. ეს ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესია. თქვენს მიმართ რატომ არის, როგორ ფიქრობთ? თავარია, შენ იყო შენ თავთან მართალი. ეხლა თქვენ პატარა იქნებოდით არ გეცნობება და შევარდნაძის დროს ასევე ავრცელებდნენ ხმებს, რომ ჩვენ ვიყავით მოქალაქეთა კავშირთან შეკრული, ედუარდ ჩევარდნაძესთან შეკრული, მათგან ფინანსდებოდით და ხმებს ავრცელებდა ბატონი სააკაშვილი, მისი სამსახურები, ღმერთმა აცხონოს გარდაცვლილი ჯვანია და სხვა ლიდერები დროინდელი და ამას აკეთებდნენ იმისათვის, რომ ამორჩეველი ჩამოგაცილონ. ეს არის პოლიტიკური მეთოდი, რომ ჩამოაცილო პოლიტიკურ ძალას და პოლიტიკოს ამორჩეველი, რომელსაც მისი ჯერა. აი ესეთი
არც თუ სტაბილური ელექტორატი, რომელიც აი ეს პატარა ფრიკი უნდა გადავიდეს სხვა. ამიტომ ეს აპრობირებული პოლიტიკური ბრძოლის ერთ-ერთი მეთოდი და ხერხია და როდესაც მოვიდა მე საქართველოს და ნაციონალური მოძრაობა, ახლა იმასთან ეს ტრადიციულად ესტაფეტა გადმოეცა, უკვე რომ ახლა მასთან თანამშრომლობდით. თქვენ კარგად იქნებით და მეც კარგად ვიქნები და ჩვენ საზოგადოებაც და ჯანმრთელები ვიქნები და მოვა დრო როდესაც დამაბრალებენ ივანიშვილთან არის გამორიცხვა. მოვა დრო როდესაც იყვიან რა ივანიშვილი მაგარ არ დაასახელა პრემიერად პირველად. მართლა ესე იყო? ხო, რა თქმა უნდა ასე იყო, მაგრამ პრემიერად ის ჩემი ხელმძღვანელობის ქვეშ წარმოადგინე. Და რა ის რა ქვია, როგორც ახლა თვითონ დენსეობინა და დალაი ლამა მოაქვს საუბარი. ანუ თქვენ თუ პრეზიდენტი გახდებოდი იმ შემთხვევაში? ხო, როდესაც წდებოდა საკითხი სააკაშვილი თუ საქართველო და როდესაც პრემიერი ივანიშვილი ხარს უჭერდა მიხეილ სააკაშვილს ოპოზიციის წინააღმდეგ, ბადრი პატარგაძის წინააღმდეგ, ეს ხარდაჭერა არ იყო მარტო თქვა ფარული და თავისი ბერკეტებით, არამედ იყო ფინანსური, საკმაოდ 60 მილიონამდეა დაახლოებით სახარჯული სააკაშვილის მოვლენ დასაპრეზიდენტებლად. აი ჩვენ მოვნახეთ მაშინ ასეთი მეთოდიკა, რომ წამოგვეყანა იმ ბანაკი და როგორმე შევთავაზეთ, არა მართლა კი არ მოატყუებდით პრემიერობა, მაგრამ რა თქმა უნდა ის არ იქნებოდა ქვეყნის ერთპიროვნული მმართველი, როგორც დღეს თქვა ის ცდილობს, რომ ეს სადავები ხელში აიღოს. აი მოვა დრო და მეტყვია, რომ აი შენი ბრალია, რომ ივანიშვილი მოვიდა პოლიტიკაში, შენ დაასახელ. მე ვიცი ჩემი ბედი რა, მაგრამ ამას წინასწარ შეგუებული ვარ და მე მაჩნია, რომ მე რასაც ვაკეთებ, ეს არის ყველაფერი უანგარო, ეს არის ყველაფერი ჩემი ერის ინტერესების გათვალისწინებით. თუმცა რა თქმა უნდა ამ საქმიანობაში აუცილებლად ხდება შეცდომების დაშვება, ძირითადად ტაქტიკურის, სტრატეგიული შეცდომა მე და პარტიას არ დაუშვია არასოდეს, ანუ სტრატეგიული ხაზიდან არ გადაუხვევია. რომც ახლა თქვა სიტყვაზე, მოდი ობიექტურად ავიღოთ, მისცეს უფლება თქვა ივანიშვილმა, ან სააკაშვილს მეც ადრე უფლება, რა თქმა უნდა ასეთი არ მოხდა, ბიზნესისათვის რომ დავაფინანსებით. ეს შეგეთი ბიზნეს ამის უფლება არ მოჭირდებოდეს, ის ისედაც უნდა აფინანსებდეს ყველა პოლიტიკურ ძალას, მათ შორის ოპოზიციას, რომ არ გაძლიერდეს ერთი თავკომბალა და მეორე თვითონ ის ბიზნესი არ შეყვაყოს იმ თავკომბალამ. რაც არის ჩვენი პრობლემა მუდმივი. კი, კი, რაც დაემართა ჩვენ ბიზნესს, თვითონ გამოჩხრიდეს თავიანთი მოგჭობა, ხო? რომც დაგოფინოს. თქვენ წარმოგიდგინეთ, რომ შავ რატაშვილი შეცვლის რიტორიკას და სტრატეგიას. იმედი არა. ეს ხო წარმოგიდგინეთ? ეს არ მოხდება. უფრო დაფინანს გამოიყენებთ უფრო აქტიური ბრძოლისათვის, რომ ისინი დავამყოთ პოლიტიკურად. ბადნაშაა. რა თქმა უნდა, ეს უნდა არამინარიზოს, რომ ჩვენ გავაძლიეროს. აი ეს არის მთელი ისტორია ამ საკითხზე. მანიშნებენ, რომ მობილური ტელეფონით გავჩერდება ჩვენ მსმენელს. მანიშნებენ. ძალიან დიდ ბოდიშს შევხვდი, რომ ვალოდინეთ, მოგესალმებით და გისმენთ. ეთერში ბრძანდებით, მოგესალმებით. ეთერში ვარ? დიახ, ეთერში ბრძანდებით. გამარჯობა, ხალბატონო მაკა, მივესალმები თქვენს თუმარს. გამარჯობა. და ის ხალბატონის დანარეკზე მინდა გამოგეხმაუროთ, რომ და ბატონ შალვა სურჩია კანდიდატის უმოხსნა. ერთი ძალიან მაინტერესებს, მაგაზე კარგი კანდიდატი ვინა ყავს საქართველოში? და რატო უნდა მოხსნას იმის გულისთვის, რომ ხალხი არ დახვდა და კრეშაზე არ აყარა, არ დაარბია მიტინგები, არ ჩახოთა ესამოდენა ახალგაზრდობა, თუ იმიტომ უნდა მოხსნას, რომ როგორც ოპოზიციის ლიდერმა ამდენი ენერგიის აჩუქა ხალხს, არ საბავშვო ბაღები, სკოლები და ისინი შეუნარჩუნა, მაგიტო უნდა მოხსნას? და ბატონო შალვა, თქვენ ანაგანერიულეთ ეს ხალხი დიდი თანხაა გადახდილი მაგაზე, რომ თქვენზე ერთ-ერთი სისულელეები, უაზროები და დეგენერატორები დარეგოსა. დიდი მადლობა ყურადღებით. დიდი მადლობა. პატრიოტიზმით მოვეპყროთ ოპონენტებს და იმ ქალბატონსაც ჰქონდა უფლება, რომ თავის აზრი გამოეთქვა. გასაკვირველია, მე უბრალოდ იმ ქალბატონისთვის მინდოდა მეკითხა, რადგან საერთოდ ზოგადად რაც უფრო მეტია კანდიდატი, მეტი არის არჩევანიც ადამიანებისთვის, საზოგადოებისთვის და ეს პირიქით ყოველთვის კარგია. და რა ვიცი, ლეიბორისტული პარტია აგერ 20 წელია უკვე არის პოლიტიკაში და იქ არიან ბატონი გელასალუაშვილია, ბატონი გორგიჯანაძე, თუ რა სხვადასხვა ადამიანები, რომელთაც სულ არ აყავთ პარტია და 14-მდე კანდიდატი არის და რა ვიცი, არავის არ უთქვამს არაზდროს რომელიმესთვის, რომ მოხსნას თავის კანდიდატურა. არასწორია, 7 სექტემბერს არ მილიონამდე ნუავა რამდენიც ვართ თუ რამდენი ვართ. და კიდევ ერთი ზარი მივიღოთ Skype-ით, მე მოკლედ შემჩა ჩემი შეკითხვები, იმიტომ რომ ძალიან დიდი აქტივობაა რასაკვირველია როგორც ყოველთვის, რადგან თქვენ ხართ ჩვენი სტუმარი და კიდევ ერთ ზარს მივიღოთ თქვენის ნება. დიდი მადლობა. მოგესალმებით და გისმენთ. ალო. ეთერში ბრძანდებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობა. მივესალმები ბატონ შალვას. გამარჯობა.
ისმის ხმა? დიახ, დიახ. დიახ, დიახ. ეხა მივესალმები ბატონ შაუას, მივესალმები ტელემაყურებელს. ორი შეკითხვა მაქვს მე. ანუ საარჩევნო კამპანია დაიწყება მალე და გამოჩნდნენ კანდიდატები და მათ ამ უცხოურმა კომპანიებმა გამოთქვეს სრული მათთან თანამშრომლობის, აი ბატონ მიხეილ ჯელასალუაშვილს დაუკავშირდნენ უენ ენტერპრაიზიდან და ბატონმა ბრიუს უენმა გამოთქვა პირადად სრული მათთან დაკონტაქტებისა. ასევე ბატონ ნიკოლოზ გორგიჯანიძეს შეიძლება გავიდეს სტარტინ და პრიზ და ბატონ ტონის სტარტი შეიძლება გვერდში ამოუდგეს მათ და ქვეყნურ დაკავშირებიათ ლექს კორპორეიშენიდან ლექს ულთორი და მეორე საკითხი კიდევ ერთი, ანუ ჩვენი წინა საარჩევნო სლოგანი იყო წინა არჩევნებზე ღმერთი არ ჩვენთან ვიწყებს და ბატონი მიხეილ ძელა მოდის უფლის სახლით და თქვენ უარ დაგიკარგავთ კონტაქტი ღმერთთან და ანუ რა რიტიშმა მინდა ეხლა რომ ნუ უსმენთ საკუთარ ხმას, ძალიან ხოთ ისაუბრეთ, ჩვენ გვესმის. ანუ დაახ იმის უფლება ეხლა რომ ისევ ეს სლოგანი დაიტოვოთ რამე თუ ბატონი მიხეილ ძელა უფლის რჩეულია და ჩვენი ერის გადასარჩენად მოდის. მადლობთ, იმედია გამხდეთ დაუმკურავ პასუხს. ძალიან დიდი მადლობა ზარესთვის. დიდი მადლობა ზარესთვის, რა თქმა უნდა, პოზიცია დააფიქსირა ახალგაზრდა მეგობარმა და ეს მისი პოზიცია და ჩვენო პატრიოტიზმას ემსახურებს. მან ბრძანა რომ ბატონი გელა სალუაშვილი არის უფლის რჩეული და მას უფლება აქვს ასე იყოს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ზარესთვის. ხოჭოს კარგი პიროვნება ძალიან მე რომ მოძრობიდან ვიცხოვ. დიახ, მე დიდი სიამოვნებით მოვიწევ მასაც პირდაპირ ეთერში, ვაპირებ კიდევაც ახლა მომავალში. რა ვიცი, საერთოდ გვინდა რომ ყველა კანდიდატი მოვიყვანოთ და ვნახოთ რომ ძალიან კარგი იქნება და ამიტომ თქვენ ტელევიზია საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ არ ვარჩევთ ესე ადამიანებს, ვინ მაღალია და ვინ ნაკლებად მაღალი. ყველა მაღალი ადამიანი ყველა განმეორებელია თავისი დაბადებით და ცხოვრებით. ბატონო შალვარი, ჩვენ თემას დაუბრუნდეთ, მე ძალიან მაინტერესებს აი ისევ ამ ნაციონალებთან ალიანსის ამბავი, რადგან მე მინდა ერთი რამ შევახსენო საზოგადოებას და თქვენ ამის შეხსენება არ გჭირდებათ, რადგან თქვენ თავად გაიარეთ ეს გზა, მაგრამ რაღაცა წლების წინ, როდესაც ლეიბორისტული პარტია თავიდან გამოჩნდა ასპარეზზე, იყო აი მე ვიტყოდი ზე რეიტინგული, მე მახსოვს ეს ძალიან კარგად. თქვენ ფაქტიურად აი რაღაცა როიტყვიან ბოდიშ ხეხტი რუსული ჟარგონისთვის ბისპიჭი მინოთ პრეზიდენტი კინაღა გახდი. იმიტომ რომ ის რევოლუცია. ზოგს ეცინება ხა მას რომ ამბობენ. ხო, მეც მეცინება. სხვა გზით ვეღარ გვაჩერებდნენ 2003-ში. თქვენ მოგისხეს რევოლუცია. აბა სააკაშვილი ვერ მოყავდათ ის. ხო, არა, ნაკლები შანსი იყო ნამდვილად. სააკაშვილი ვერ მოყავდათ, გავანადგურეთ ხოლმე არჩევნებში. მიშას 2003 წლის სექტემბერში რეიტინგული გამოკვლევებით გელაპის ყოდა 7% და გლოობდნენ მისი მხარდამჭერები უცხოეთში. ხვდებით ალბათ რომელ ქვეყანაში და სად. გლოობდნენ და მერე მიეცა სტარტი აი ამ რევოლუციურ პროცესებს, იმიტომ რომ შევარდანზე რამდენიმე თვეში მიდიოდა, ტარდებოდა საპრეზიდენტო არჩევნები და ფრიად გაურკვეველი იყო სააკაშვილი რამდენად გახდებოდა პრეზიდენტი. აი სწორედ ამ ყველაზე მეტი რეიტინგი ჩვენ გვქონდა, რა თქმა უნდა, ხო, მე არ ვამბობ პირდაპირ ამ რევოლუციას ერქვა ანტი ლეიბორისტული რევოლუცია, მაგრამ ყველაზე მეტად გამაღიზიანებული ფაქტორი ვიყავით ჩვენ, ჩვენი რეიტინგი და მხარდაჭერა და აი ამ მიღწევებით რაც გავაკეთეთ, ხალხი ობიექტურად აფასებდა ყველაფერს და ის დენის ტარიფის შემცირება, 3 წელი 3 მილიარდი შუქება ადამიანებზე, ის უფასო განათლებები, ის ბანკი მოქალაქემ ჩამოთვალა ყველაფერი შესანიშნავად, ეს ყველაფერი არის რევოლუციური გადაწყვეტილებები. ამას ვერ აკეთებენ ხელისუფლებაში მყოფი პარტიები, რაც ჩვენ გავაკეთეთ და ეს რეიტინგი ობიექტურად იყო დამსახურებული და არა პიარული და თქვათ ტყუილების გზით მიღებული. და დღესაც ჩვენი რეიტინგი ბევრწილად ეყრდნობა აი მაშინ მიღწეულ წარმატებებს. ბევრწილად, იმიტომ რომ მე რო იყო სააკაშვილმა ჩვენ დაგვიკეტა სასამართლო ინსტანციები, იქ საქმეს ვეღარ ვიგებდით, უფრო მეტიც საკონსტიტუციო სასამართლო საერთოდ გააქრო თბილისიდან და გადაიტანა ბათუმში, ანუ გახადა ხელმიუწვდომელი. არამარტო ბევრი დისკომფორტი შეექმნა პარტიებისთვის, არამედ რიგით მოქალაქე ხო როგორ წარმოგვიდგენია, სიღნაღენი კაცი, უფულო, გაუბედურებული, გაჭირვებული, როგორ ჩავა ბათუმში, როგორ აიღებს მატარებლის ბილეთს, რომელიც სხვადასხვა შეხედა კიდევ დაძვირდა, მნიშვნელოვნად დაძვირდა ამ სეზონზე, როგორ იცხოვრებს სასტუმროში, ეხლა თბილისში ყველა ხალხს ნათესავი და რო ჩამოვიდო და ის სალენჯი ხელი თუ ლაგოდი ხელი რჩებოდა თავის ნათესავთან, სახლში და სასამართლოს მიაკითხავდა და წავიდოდა მეორე უკან. სად იცხოვრობს ბათუმში?
სასტუმრო ღირს იქ შერატონი და რედისონ ბლუ და ეს ინტონები საერთაშორისო სტანდარტებით $500 და ზევით, ხო? სად გაჩერდება? ამიტომ ფაქტურად სასამართლო გადამალეს და ამიტომ მე მინდა მივმართო ამ ბატონ პრემიერს. პარლამენტის გადმოტანა კი არ არის იმდენად საჩქარო თბილისში. ესაც საჩქაროა, რა თქმა უნდა, რადგანაც ახლა თვითმფრინავები დაიწყეს ჩვენ ხარჯზე პრემიერ დეპუტატები სესიაზე დასასწრებად. ეს უკვე ნონსენსია. საკონსტიტუციო სასამართლო დაუბრუნდა ხალხს. აგე რუსთაველის პროსპექტზე, სადაც ყველა მივდიოდით და აი რაც მე ჩამოთვალე, ამ მიღწევებს ხალხისთვის ვაკეთებდით. თუ გინდა, რომ ოდნავი სამართალი იყოს ქვეყანაში, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ მასაც სააკაშვილის მიერ გაკვლეული გზით სიარული ურჩევნია და ეს შანს ყველა ნებისმიერ მის გადაწყვეტს. მობილურით მიკავშირდებიან კიდევ, მოკლედ, რა ვიცი, მე ჩემ შეკითხვებს აუცილებლად მაინც დავსვამ და მინდა რამდენიმე შეკითხვა Facebook-იდანაც წაგეკითხოთ, ბევრი ადამიანი გველოდება. მოგესალმებით და გისმენთ და ჩემი დიდი თხოვნა. მოგესალმებით. ჩემო დღეს ასე ვუყურებ. ძალიან ყვახათ. ჩემო კეთილო ჟურნალისტო ეს მებრძოლო. მე მოგესალმები ბატონ შავანათელაშვილს. გამარჯობა. მოგესალმები ბატონო შავო საერთოდ. იცოდა ძალიან მიყვარხართ. თქვენ მხარდამჭერი ვიქნები ყოველთვის. ერის მოძრაობიდან ვარ, იურისტი კეთევან გელაშვილი. გიწევთ წარმატებას, არავის ყურადღება არ მიაქციოთ, ბევრი ეგოისტებიც არიან. დღევანდელი მთავრობა არის გაგრძელება იმ მთავრობის თვალსაჩინო მთავრობა და მე ხალხს მოუწოდებ გამოფხიზე და მხარი დაგიჭირო თქვენ. და რაც შეეხება მე ღმათ მწამს თქვენი რწმენა მას მადიდებლობაში, მე მასოხა ჯერ კიდევ ნორჩი ქაშოდის ეკლესიაში ღმერთსრევედერებზე დაჩუქილი გაიხსენეთ ეს მომენტები ბატონო შავა. წინსვლა გაფარება და უფალი ქფარავდეთ საერთოდ. ჩემი ორგანიზაცია აშკარად ვაფიქსირებ, გიჭერთ მხარს და 6000 ხმა მე მგონი ცოტა არ იქნება. უბრძოლეთ საერთოდ. მერთმან გამარულოთ. გაი ძალიან დიდი მადლობა. კიდევ Skype-ით. ასე რომ უარყოფით ზარები უმცირესობაშია. ჩერჩერულობთ. ბატონო შალვა, ჩვენი არც ერთი ზარი არ იფილტრება, ეს ყველა ძალიან კარგი. ყველა ზარი ჩემთვის მისაღები. რასაკვირველია, მოდი Skype-ითაც მოусმენოთ კიდევ ერთ მსმენელს დამახურებას და შემდეგ გავაგრძელებ უკვე ჩემი შეკითხვას. მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, ეთერში ხარ. დიახ. გისმენთ ჩემს ხმა? დიახ. ეთერში ბრძანდებით. ბატონო მე რა მაინტერესებს? ბურჯანაძეს, მარგველაშვილს, ბაქრაძეს, ახლა კიდე არ ვიცი დანარჩენი ვინ არიან კანდიდატები, როგორ ყოფნით თავხედობა და როგორ აქვთ პრეტენზია პრეზიდენტობაზე. გავიხსენებ 7 ნოემბერს, როცა ხალხი დაარბიეს და გაზის ბომბები გვაკაიბეს და მეც მოვხვდი ქარცეცხლში, ბურჯანაძე მახსოვს მერე იმისი განცხადებები და იქ ფანჯრიდან რომ იყურებოდა. მე საერთოდ ერთ რამეს ვიტყოდით. ამ ნაციონალებს ხო ლაპარაკი არ არის, დააქციეს საქართველო, გაყიდეს და დასცეს ტერიტორიები და ასე დროშიგო ქართული ხალხი მაგათი ბრალ. მაგათი თანამდებობა, შესაფერისი თანამდებობა არის. მარგველაშვილი წავიდეს წინდებით შოუს. ბურჯანაძემ პურს ეტყობა კარგად აცხობს იმ თავისი. მოდი არ გვინდა, ცოტა კორექტულები ვიყოთ. დაუაცხოს თავისულებს გამოუცხოს საჭამოს და ბაქრაძემ კიდე წავიდეს და იტაქსაოს. მაგათი გავაზიანებთ, მაგათი ფარდამჭერებს. თუ არ მოვიდა ლეიბორისტული ხელისუფლება საქართველოსში, დაღუპულია ეს ქვეყანა, არაფერი არავის, მე არაფერი აღარ იქნება. აი ბატონო, დიდი მადლობა. დაღუპული მადლობა ღმერთს, რომ არ იქნება ჩვენი ქვეყანა არც იმ შემთხვევაში, არც ამ შემთხვევაში. არ გვინდა, მე კორექტულები ვიყო ცხოვრების მემართაც, თქვენ კონკრეტულად ბატონი შალონათელაშვილის მემართ, თუ რაიმე გაქვთ გამოსათქმელი აზრი? კი ბატონო, სიამოვნებით, დაგეთმოთ ამისთვის ეთერს. ძალიან მაყურებელმა პოზიცია დააფიქსირა, ჯობდა უფრო გაეკეთებინა ჰარმონიულად და ტაქტიანად, რა თქმა უნდა, იმავდროულად სხვადასხვა შესაძლებლობას ვაკეთებ. არც ერთ შემთხვევაში ლეიბორისტული მთავრობა არ იქნება. რაც ამ და დავიმარჯვოთ. მთავრობა ყველა ვარიანტში იქნება მრავალპარტიული ეროვნული ერთიანობის ნიშნით შექმნილი. ყველა პარტია, ყველა ხელისუფალი, რომელიც წავა ერთპარტიულ გზაზე, დაამთავრებს იმავე შემთხვევაში, რითაც დაამთავრა მოქალაქეთა კავშირმა, რითაც დაამთავრა ნაციონალური მომოძრაობა და რითაც დაამთავრებს აუცილებლად აი ეს ნაციებიდან აღმოცენებული ოცნება. ადნაშალო და აი ჩემი შეკითხვა მინდა გავაგრძელოთ. ბევრი ზარებია, ვერ ვალოდინებ ხოლმე და ამიტომ რაღაცა ნაჩეხ-ნაჩეხ გამოგდის ეს საუბარი. ფიქრობ ძალიან კარგია. მაგრამ მაინც მინდა აუცილებლად შეგეკითხოთ ბოლომდე, აი ეს კითხვა. თქვენ ქონდა ძალიან მაღალი რეიტინგი, აი მართლა წარსულში მოიწვით, მაგა ჩემი აზრით, ახლა მე ჩემას გეუბნები. ადნაშალო, მოდით ეს რეიტინგი ახლაც გადანახოთ. სიმართლეს მოდით თვალი გაუსწოროთ. დღეს არ აქვს ლეიბორისტულ პარტიას ისეთი რეიტინგი, ანუ ამომრჩევლის მხრიდან მგოლისმობ თორე პოპულარობას არ გოლისმობ. ამომრჩეველი არ არის ის მაშინ რომელიც ჩვენ გვიჭერდა. აი ეს მინდა ეს ამომრჩეველია, გეტყვით. ეროვნული
სულისკვეთებით გამშვალული, რომელსაც უნდა მართლა დამოუკიდებელი საქართველო იხილოს. ილიასეული, ჩვენი თავი ჩვენად უგეყუდნოდეს ლერდღუნიას სიტყვებს თუ გამოვიყენებთ. ეს არის ამომრჩეველი, რომელიც ასე ვთქვათ, დღემდე ჩვენს მიერ დაკანონებული უფასო საშუალო განათლებით გაიზარდა ან შვილები და შვილიშვილები გაზარდა. ეს არ შეიძლება წაიშალოს მათი მეხსიერებიდან, იმიტომ რომ სულიერება და განათლება ჩვენ შევინარჩუნოთ ამ კაცჩამებისგან 90-იან წლებში. მაშინ ანგრევდნენ ყველაფერს. ხო, რამდენი ბავშვი იქნებოდა ახლა განათლებული და სკოლიდან გაყრილი, რომელიც ვერ გადაიხდიდა მესამე საფეხურის ფულს. რამდენად უფრო მძიმე მდგომარეობა იქნებოდა ოჯახებში, ადამიანთა გულებში, სულებში, მათ მიზნებში, მათ ბედში და ყველაფერში. ისევე როგორც არ შეიძლება ხალხმა დაივიწყოს ჩვენ რაც გავაკეთეთ აგერ ახლა იგივე ამ დენის ტარიფის დაწევა, ეს სერიოზული დავიჯახოთ პირდაპირ ამერიკულ კომპანიას, ხო გახსოვთ? როგორ არ მახსოვს? ხო, შეგვიძლია არ დავიჯახებოდით, საერთოდ უნდა გვენახა, მოულაპარაკებოდით ჩვენთვის სასარგებლო პერსპექტივებზე, ვინ გვიშლი და იყო წინადადებები, მაგრამ არ დავიხედეთ წავედით. მაშალა, საზოგადოება რატომ ართვლის, რომ ეს თქვენი გაკეთება? საზოგადოება თუ ართვლის, ეს არის საზოგადოების არასწორი ინფორმირებობის, ანუ ცუდი მახსოვრობის ბრალიც. და მე მგონი ახლა თუ ართვლის, ეხლა უნდა ჩათვალოს. არის ახლა უამრავი საშუალებები ინფორმირების, შევიდნენ საკონსტიტუციო სასამართლო საიტზე, ნახონ თქვენი მონომორჩილი შეტანილი სარჩელი სკოლების, ბაღების გადარჩენაზე, ნახონ პროცესი დენის ტარიფის შემცირებაზე, ნახონ როგორ გავაჩერეთ ვაზის გაჩეხვა კახეთში, ნახონ როგორ გავაჩერეთ ტყეების გაყიდვა ეკონომიკის სამინისტროში, რო ვიყავით დაბმულები სამშობლოს დარაჯი დარაჯს როგორ შეკადრება ისე. შეიძლება იმ დონეზე არა მთლად კანონი ვერ შევცვლიმით, მაგრამ ყველა ტენდერზე იქ ვიყავით. და პირდაპირ ლექციას უკითხავდი ტყის შემსყიდველ ბიზნესმენებს, რომ არ შეიძლება ხმელი წიფლის და შვლის ნუკრის ყიდვა. ის ყველა საკუთრება. არ შეიძლება ხაზი აუბრძალო, ის რა ქვია, ტყეში საქონლის გაყვანა და იქ მოძველება ძროხის, იმიტომ რომ მთელი საქართველო იმ ერთი მარჩენალი ძროხით ცხოვრობს დღეს და იმით უდგას. სული ქართულ სოფელს არაფერი აღარ დაუტოვებს. ესეთ სიღატაკე რაც დღეს არის, ხო? არასოდეს არ ყოფილა საქართველოში დამეწმუნოთ. არც წინა ხელისუფლებების დროს რა ხდება, არ ვიცი. საშინად გაღატაკებულია ხალხი, გადავლილია სარეველას, მინდორველებზე და ვერახებზე. ასეთი რამე შეტყოლებს არ უნდა ხავს. რა უბედურობა ჭირს აიღოს და ის თავისი ფონდი უშუალოდ გაუშვას მოსახლეობაზე ყოველგვარი შუამავალი კომპანიებისა და საინვესტიციო რაღაცა საპარტნიორო ფონდების გარეშე, სადაც ჩაჯდებიან ეს დოლარების მჭამელი ვირთხები და ხალხამდე არაფერს არ მოუშვებენ. აქვს ეგ საშუალება, რომ ხალხს მოახმაროს ის თავისი მილიარდები და რაღაცა გარკვეული პროცენტი, თუნდაც აი ერთჯერადი ინექცია ადამიანი რო ცუდად არის და იღუპება, ხო? იქ ხარ არის საუბარი ძალიან პერსპექტიულ ამბებზე, იმ წუთში უნდა გამოიყურონ მდგომარეობიდან, რომ იცოცხლოს. აი ახლა საჭირო ამ წუთიერი მოქმედება, რომ გამოიყონოს მდგომარეობიდან ჩვენი მოსახლეობა იმ სიღატაკიდან, რაც ჩამოყალიბდა ივანიშვილის მმართველობის წლებში და მე პირიქით პროცესს ხედავ, აი ახლა ვერ გაბედა მინერალური წყლების გაზურება ივანიშვილის გადა. ოქტომბრიდან სამაგდება ბორჯომის და ნაბეღლავის ფასი. იცით ხო ის რომ იღეს საგადასახადო კოდექსში ახალი გაზარდეს იმ ქარხნებისათვის მოსახლეობის რაოდენობა და ის ბუნებრივად დააზრდებს პროდუქციას, ხო? ის რაც დღეს ხდება, იმდენი სამუშაო ადგილი, რომელიც გაუქმდა აი 1 ოქტომბრის შემდეგ, ვის ინდიზია? ბევრი უცნაურობა ხდება გეთანხმებით. ბუნებრივი ამთავრობის ინდიზია, ხო? ეხლა რომ გამოდის ის ფინანსთა მინისტრი და გვიკითხავს ლექციებს რაღაცა ფრიდმანის თეორიებით, მან ძალიან კარგად უნდა იცოდეს, რომ არ შეიძლება ბიუჯეტის შევსება ყველა ქუჩაზე ვიდეო კამერის დაყენებით და იმ ვიდეო კამერის გამოწერილი ჯარიმის კვიტრებით. ეს არის საათაშვილის გზა, ეს არის ადეიშვილის გზა, ეს არის დაღუპვის გზა. როდესაც წარმოება, ბიზნესი, ეკონომიკა კი არ ავსებს ბიუჯეტს, ავსებს ამ ხელისუფლებისგან კიდევ უფრო დაზარალებული მოსახლეობა გადახდილი ჯარიმებით. ამიტომ მე მგონი დროზე უნდა მოვიდნენ აზე, ახლა შეიძლება ქვეყანა ძალიან არ უყვართ, მაგრამ იმედია თავისთავად უყვართ. ცუდი ფინალი ექნება თუ ასე გაგრძელდა და საჭიროა სასწრაფო გადაუდებელი დახმარება ქვეყნისთვის. რა შეგვეხება ჩვენ? კი ბატონო, ჩვენ იმასაც ვარ მზადო არ დაგვიფასოს ხალხმა რაც გავაკეთე. არა ბატონო, სამუშუფლება აქვს. მე კითხვა ვერ დავასრულე. შესაბამისად რეიტინგიც შეიძლება არ კონდეს ისეთ როლს. მე სხვა რამ მინდოდა მეკითხა. იმ კაცივით არ მომივიდეს ოსმალეთში რო ვიყავიო და ცხოვრების ბოლომდე რო ისახდა. შეკითხვა ვერ დავასრულე. ა მაგათიეთქო რა ეტყობა. სხვა რამის კითხვა მინდოდა უბრალოდ. მოდით მობილურით არის ზარი, ნუ გადავაყენებ სხვენელს დამაყურებას და შემდეგ იგნებ დავასრულო ეს ჩემი ამ სიგრძე შეკითხვა. დიდი მადლობა. მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ხარ.
Ну а агар არის ზარი, კაი გასაგებია. Მე ამით მინდოდა მეკითხა ბატონო შალვა. თქვენი აზრით, აი ალბათ ხა პარტიაში ხო არის მსჯელობა, რაღაცა გარკვეული რეიტინგების შემოწმება, გადამოწმება. თქვენი აზრით, რამ გამოიწვია? Რატომ მოხდა ესე, რომ ამხელა რეიტინგის შემდეგ ნელ-ნელა აი პარტიას ახლა დღეს გეუბნებიან კანდიდატურა მოხსენითო. Ну, გასაგებია, ეს შეიძლება ერთეული ადამიანის აზრია, მაგრამ აი ამის მიზეზები არ გამოგიკვლევიათ პარტიაში. ჩემთვის პირადად ყველაზე საინტერესო ეს იქნებოდა, რამ რატომ მოხდა ესეთი ცვლილება, რომ თქვენ იყავით ასეთი რეიტინგული და შემდეგ გაიმარჯვეთ სხვაძალამ სააკაშვილმა, ეხლა კიდევ უფრო სხვაძალამ, თუმცა კი თქვენ ყოველთვის იღებთ მონაწილეობას საპრეზიდენტო არჩევნებში, არა მხოლოდ საპრეზიდენტო, ნებისმიერ არჩევნებში. მაგრამ მოდი დავაზუსტოთ, მე მხოლოდ ერთხელ მივიღე საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა. დიახ, მე ვგულისხმობ, მე ვგულისხმობ, რომ პარტია იღებს არჩევნებში პოლიტიკური პრეზიდენტობის პარტია. კი, გეთანხმებით, რა საკვირველი. არა, არა, ამას არ გულისხმობდი, მე ვგულისხმობდი იმ არჩევნებშიც, იმ არჩევნებში. Раз უნდა მიიღო არჩევნებში და მიიღო მონაწილეობა ამას ამბობ სწორედ რომ უნდა მიიღო და სწორი არის რომ იღებ არ მივიღეს ადგილობრივ არჩევნებში 2010 წელს და ამის გამო წაკვერთოს დაფინანსება და დავჭით აი რიყის ქვაზე დავჭით მე მაინტერესებს ამხელა ცვლილება რამ გამოიწვია რეიტინგის რომ თქვენ პარტიას ამხელა რეიტინგი ხონდა მაგრამ ეს ობიექტურად შევაფასო თქვენ აზროვნებს შესანიშნავად და რა ისაკეთებთ ბევრად უკეთეს ვიდრე მე 22 წელი ეს არის მთელი ეპოქა რამდენი კატაკლიზმა მოხდა? ვერ ვიტყოდი ჩემთავზე ნამდვილად. არა, მე შემიძლია ვთქვა და ზოგადად. რამდენი კატაკლიზმა მოხდა? ჯერ საქართველო დაშალა, შევარდნაძე და სააკაშვილის ხელისუფლება. 20% აღარ არის ჩვენ. კი, რა თქმა უნდა, ოდესღა დავიბრუნოთ, ოდესღა დავიბრუნოთ, არავინ არ იცის. რევოლუციები მოხდა. კატაკლიზმები წავიდა. შევარდნაძის გადაყენებას და წასვლას ვინ წარმოიდგენ? ვერ წარმოიდგენთ, ხო? სააკაშვილის წასვლას წარმოიდგენთ, ხო? ჯერვერა. ხო, თქვენ გონიათ, რომ ეს არის ივანიშვილის დამსახურება? არც ერთ შემთხვევაში. რომ არა ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალური მოთხოვნა, მათ შორის თეთრი სახლის დონეზე, ობამასთან შეხვედრის დროს და მათ შორის ჰილარი კლინტონის ვიზიტის პერიოდში ბათუმში, რომ გაშენ გადააბარებ ხელისუფლებას. ეს პირდაპირ უთხრეს ამერიკას. რომ არ ყოფილიყო ეს მოთხოვნა ამერიკის, 100 ივანიშვილი, 200 გუსინსკი, 300 აბრამოვიჩი, ვერ დაძრავდა სააკაშვილის კაბინეტში. ბატონო, მე ერთ შეკითხვას წაგეკითხავ მაშინ. კატაკლიზმები გაიარა ძალიან დიდი ქვეყანა. უნებრივი ამ კატაკლიზმებში ეხლა ხელო იჭრება ნაპოტებიციო, ის რეიტინგის ვარდება ყველა პარტიას. მარტო ერთი პარტია კი არ იშლება, იმსხვრევა, როგორც მოქალაქეთა კავშირი, როგორც აღორძინება. რამდენი პარტია დაიშალა? სოციალისტური პარტია, ბრეწველები, ახალმემარჯვენეები, ნუ პრაქტიკულად რა დაემართა ამ პარტიებს, ხო ხედავთ? და ჩვენ ასე შევინარჩუნეთ თავი. არ გიყვეთ? თანაც შევინარჩუნეთ თავი. ღირსეულად მე ასე ვფიქრობ, არ გავყიდეთ პრინციპები, არავის არ დავემორჩილეთ, არ დავემონეთ, არავის ხელის ბიჭებად არ დაუდეკით, არც ფულის გამო, არც ხალათების გამო, არც ტიტულატურის გამო. ამიტომ ვთქვი, რომ ეს საამაყო მოვლენაა, ეს პარტია და ეს არის ხალხის დამსახურება, არა ნაცალაშვილის. მე რომ ხალხის მხარდაჭერას იმედი მქონდა, თუნდაც ის 30,000 კაცი, ვინც მოვიდა და 1 ოქტომბერს ამ მასობრივი აგიტირების ფონზე, რაც გამოწვეული იყო ივანიშვილის ფაქტორი და ამ დროს ეს ბატონი ჯავშნიანი შუშის იქიდან გამოდიოდა სიტყვით და ვერცერთ ქვეყანაში ჯავშნიანი შუშის იქი თუ გამოვა კანდიდატი ვერცერთ ხალხურ მიიღებს ჩვენ ვართ გამონაკლისი ქვეყანა ყველაფერი ორიგინალური და გამოუღებელი ხო? აი იმ ფონზე 30,000 კაცი მოვიდა და ხმა მოვწვა ეს ამხელა განძია 30,000 გაუყიდავი გადაუხრელი სულიერებაში მცხოვრები ადამიანები. თუმცა ბატონო შალვა, პოლიტიკა შედეგების არის და აი შედეგს ეს ვერ ცვლის სამწუხაროდ. მე მესმის რომ თვითონ პარტიაში, აი შიდა პარტიაში ეს ნამდვილად საამაყო არის და საზოგადოების წინაშე შედეგი ვერ იცვლება. ამანიზებს საკუთარ შეცდომებს. საკუთარ მომავალს დაგეგმავს სწორად. აბა ახლა მე ხომ შემიძლია წავიყვანო ხალხი დავიქირაო სამაშვიდო ტაქსები, როგორც აკეთებენ ეს ხელისუფალნი, ჩავსვა პენსიონერები, მივცე 10,000 ლარი, 50,000 ლარი და მოაცემინო ხმა. ეს ხო არ შემიძლია? სანამ საზოგადოება არ ჩამოყალიბდება ნამდვილ ამომრჩევლად, პასუხისმგებელ სუბიექტად, სანამ საზოგადოება არ დაივიწყებს იმას, რომ არ შეიძლება ახთოვანდე პოლიტიკაში გუშინ მოსული სპორტსმენით, მომღერალით, არტისტით, ბიზნესმენით რომ პოლიტიკა უნდა აკეთონ პოლიტიკოსებმა, რომ პოლიტიკოსებმა მისცენ ხმა,
მიუხედავად იმისა, მას ფული აქვს, არა აქვს ფული, ძალაუფლება აქვს, არა აქვს ძალაუფლება, კონკრეტულად მას მეცემ რამე თუ არა, უნდა იდეის მიხედვით შეარჩიო პოლიტიკური ძალები, არ ის იქანა უნ ის ლერწამის ფოთოლივით, იქით აქეთ, არ უნდა იბინო პარტიიდან პარტიაზე და ბლოკიდან ბლოკზე და კოალიციიდან კოალიციაზე და აი ეს გადაგორჩენთ, ეს გადაგორჩენთ, აგერა ვარ გადამრჩენი, აგერა ვარ. დავამტკიცეთ ჩვენი საქმიანობები და ცხოვრობით, რომ შეგვიძლია თქვენს გამო თავის გაცილება. გავაკეთეთ ამდენი საქმეები, აღარ გავიმოვლებ, რაც გავაკეთეთ. რაც ვერ გააკეთა, მათ შორის ლენინმა, სანამ არ მოახდინა ოქტომბრის რევოლუცია. ვერ გააკეთა ეს საქმეები, აი ამ ხელა გრანდიოზული ტარიფის 50% დაკლება, თქვენ ეხუმრებით, ეს არ მომხდარ, არც საზოგადოებით. არც საზოგადოებით, არც ერთობას ეს არ გავაკეთებია. და ვერც გააკეთებდა ესეთი კონტროლი ამ ენერგო მატარებლებზე და საერთაშორისო კარტელებიდან, რომ ეხლა ეს ჩვენ ავიწყვიდოთ და გავგიჟოთ, ხო? ხო და ეხლა მეტი რა უნდა გავაკეთოთ, რო შეიძლებაოდეს, ეხლა მე აღარ მინდა დავიწყო ბევრი წუწუნი და პიროვნულად რაც გადავიტანე მე და ჩემო ოჯახმა სპეცრაზმების თარეში და საქმების აღზრდა და 25 წლის მიჟა ტელევიზიით და შემდგომ ის რა ქვია ივანიშვილის სიგრძე ჭრილობა, ეს ყველაფერი არის როგორ გითხრათ, ის ჩემ სიმდიდრე, ჩემი სიამაყე და შესაბამისად მე ამ გზით გავაგრძელებ ცხოვრებას. დანარჩენი ხლა რეიტინგი გაგვეძდება, არ გაგვეძდება, ხმას რამდენი მოგცემს, როგორ მოგცემს, ეს არის დამოკიდებული ხალხზე. გინდათ დამოუკიდებელი სახელმწიფო, გინდათ ბიუჯეტი, რომელიც თქვენი იქნება და არ იქნება გაბატონებული ელიტეს, აგრე ხლა 30 მილიონი გაუწიოთ პარლამენტზე და ფინანსთა სამინისტროზე პრემიების სახით მარტო. გახსოვთ ჩვენ რო გვითვლიდნენ ხელფასს, მთელი საქართველო თვლიდა ჩვენ ხელფასს. 30 მილიონზე რატო არ უნარიღებს ხმას, ხო? ეს რა უბედურება, 30 მილიონი პრემია მარტო ორ ინსტიტუტზე უცხებაზე. ალბათ ამერიკის შეერთებულ შტატებში არ დაცემულა მთელ კონგრესზე ამდენი ბაჯე პრემია. ეს პრემიის ცნება ხომ უნდა დაზუსტდეს? იგი შეიძლება გაიცეს განსაკუთრებელი მიღწევების დროს, განსაკუთრებულ რაღაცას რო გააკეთებ და კომუნისტური დროსაც ეგრე იყო, თანამშრომელი შეასრულებდა იქ 5 წლიან გეგმას, 2 წლიან გეგმას, მე ვიაძლევდნენ პრემიას. რაში იღებს პრემიას? იმისათვის, რომ ეძინოს პარლამენტის ხდომაზე ამთხნაროს მოპატიოს და განიხილოს კანონპროექტები პრეზერვატივების შესახებ, ჩოხების ციარულის შესახებ, კიდევ ჰომოსექსუალისტთა დაქორწინება არ დაქორწინების შესახებ, ამაში იღებენ პრემიებს და ამაში ყველა ზდუნს. არ გახსოვთ რუსთაველი რო დაგუტრიალებდა კურიერში დღეს აიღეს ხელფასი ნათელაშვილმა და ეს გუგავამ და ლეიბორისტულმა დეპუტაციამ ამდენი დამდენი. მე ეხლა რო კარგად არ ჟღერდა ერთითვის ხელფასი, ხო ეხლა ნუ რა რამდენი უნდა იყოს იმდენი, დააჯამებდნენ სამითვის ხელფასს. უნებრიო მეტი გამოდის, ხო? აა ეს ხალხი და ხელფასი იღებს, რაც პარლამენტში არ დადეს. პარლამენტში ვარ დავდივარი, ჩემთან ვაზარ აღებდი მაგით. არ ქონდა კაბინეტი პარლამენტიდან, არ ქონდა. არ ქონდა მივლინებები პარლამენტიდან, არ ქონდა ისინი რა ქვია აპარატი არ ყავდა და ვერ დავასაქმეთ პარტია. არ იყო ის რა ქვია ის ბენზინები და მობილურით უფასო საუბრები, რაც დეპუტატებს აქვთ. არ ქონდა ტრიბუნა. ეს ყველაფერი გაკეთდა იმის გამო, რომ გვემხილებინა სააკაშვილი მთელი მსოფლიოს მასშტაბით როგორც არჩევნების გამყალიბებელი და ეს გაკეთდა იმიტომ, რომ ხალხმა მოგთხოვა ჩვენ სასტუმრო აჭარის წინ 20000 კაციან მიტინგზე 26 მაისს იმ 2008 წელს შეტანდა, ხო, არჩევნები, რომ არ შევსულიყავით პარლამენტში და მოგთხო მანდატების დაჭრა. ანუ შევასრულე პირდაპირ ხალხის განაწესი და მე ესაც დაგვიტრიალეს უკუღმა, რომ პარლამენტში არ დადიან ხელფასს იღებენო. ეს სოფლო წესია. დეპუტატ შეუძლია პოლიტიკური ბოიკოტი გამოაცხადოს, რომ მას ხელფასი ერიცხება. თუმცა სხვა ისინი აღარ ეძლევა რაც გათვალისწინებს. ბატონო შალვა, თუმცა რაღაც გარკვეული ნაწილი იმ ადამიანების, ვინც მაშინ დადიოდა ხელფასს იღებდა თქვენი პარტიის ხრიდან დღეს თქვენთან ერთად აღარ არიან, მათ დატოვეს პარტია და წავიდნენ. როგორც არაერთმა მანამდე რა უნდა ხო, მე შემიძლია გულისტიული გამოხატო, რომ ეს ასე მოხდა, თუმცა დატოვებასაც გააჩნია. ალბათ ეს წლები ძალიან ძიმე პერიოდი ერთად გადავიტანეთ და ჟოთა დატოვება მომხდარიყო ბევრად ქართულად, ქრისტიანულად, ადამიანურად, რომ მეგობრობა მაინც გაგვეგრძელებინა ცხოვრებაში. აი ამის საშუალებაც კი მოსწეს და ამაზე მტკივა გული. აი ისეთი გესმის გადმოახვიეს, რომ საშუალება იმისი, რომ ერთად ვიდგე თქვა ჭირია 100 წლის შემდეგ თუ ხენია თუ შვილემა და ოჯახემა იმეგობრონდა, ის არ დავკარგოთ საერთო კაპიტალი, ამის საშუალებაც მოსწეს. კარგი, ბატონო შალვა, 5 წუთი გადავა. მაგრამ სამწუხაროდ მე შემიძლია ეს პირდაპირ თქვა და არაფერ დასამალი არ არის, ჩვენს პარტიაში რაღაც 5-7 წელიწადში ერთხელ ხდება ერთი და იგივე სცენარი. აი ზედა მარტივი ბირთვის რავთ და ტექსტებიც ერთი და იგივეა. რომ აი ვარდების რევოლუციაზე ვარ მიხვედი, ამიტომ პარტიამ დაკარგა პერსპექტივა, რომ არ დაუდექი სააკაშვილს, ეხლა ადექი და გადადექი.
ეს 2003 წელს ჯგუფი იყო პარტიაში, პოლიტკომიტეტში და ბუნებრივია ისინი წავიდნენ პარტიაში არ უნდა დაუჭირო მას მხარი. ეხლაც იგივე ტექსტი, რომ რატო აკრიტიკებდი იონიშვილს? ბატონო შალვა, ჩვენი გაცემა დასასრულს უახლოვდება და მე მინდა შეგეკითხოთ. დაუშვათ, მოხდა ისე, რომ გაიმარჯვეთ თქვენ. არ ვიცი, რამდენად ამას ელოდებით, რა თქვენ რაღაც პრაგმატული ადამიანები ძანდებით და რა თქმა უნდა, ველოდები, რომ მაქვს იმის მორალური უფლება, მაქვს იმის ენერგია, ნიჭი, გამოცდილება. რა შეცვლით პირველში? რომ ვიყო სახელმწიფოს მეთაური, რომ ვიზრუნო თითოეულ ადამიანის, თითოეულ ოჯახის ბედნიერებისათვის. ჩემი ქვეყნის გადარჩენისათვის, ტერიტორიების დაბრუნებისათვის, სამსახურების დაბრუნებისათვის, პენსიების გაზრდისათვის, სოციალური ყოფის გაუმჯობესებისათვის, სამყაროს ოთხივე კუთხესთან ურთიერთობის გაუმჯობესებისა და ჩვენი ქვეყნისათვის ახალი ეკონომიკური და ბიზნეს არტერიების გახსნისათვის. თქვენ ფიქრობთ ეს რეალურია მოსახლეობაში? რა თქმა უნდა რეალურია, როგორც კი იქმოვა ხელისუფალი, რომელიც საკუთარი კლანით არ არის შებორკილი, საკუთარი ბიზნესით, საკუთარი პოლიტიკური მაფიით არ არის ხელებ დაბორკილი. ჩვენი საქართველო ისეთი მოვლენა, ისეთი ფენომენია, რომ უცბად აფრთხილდება. უცბად ოთხივე მხარე გაიხსნება. ეხლა მე კი აკვეტები კი არ მაქვს როუებძვის შეგონაც ხელისუფლებას, სააკაშვილის ხელისუფლებას და ამთავრობას. მე ვხედავ, რომ მათ არ უნდათ მისცენ ხალხს საშუალება ცხოვრების და არსებობის. მათ უნდათ, რომ ხალხის ხარჯზე თვითონ იარსება. აი დაახლოებით რეიგანის პოსტულატია ძალიან საქართველოსა გაცხადებული რეგალმა თქვა ისტორიული ფრაზა, რომ თავრობა პრობლემებს ვერ გადაგუწყვეტს, თავრობა თვითონა პრობლემა. ეხლა ამას რომ რეგალი იტყვის ამერიკის თავრობაზე, რომელიც მართლა დემოკრატიულად არის არჩეული და მართლა ეხლა რა დონებზე ავიდა აგერ მარსსა და იუპიტერს და ტიტანს სერავენ მათი კოსმოსური ხელოვნური აპარატები, ჯერჯერობით ხელოვნური და მალე ალბათ ადამიანების ექსპედიციას გაიგზავნა, უკვე 78000 კაცი ჩაწერილი მარსზე, უკვე უკან დაუბრუნებლად ჩავა იქ დარჩება და უკან ვერ დაბრუნდება და მათთვის აკეთებენ სპეციალურ მარსის ინტერიერს. 6 წუთი ხო არის განსხვავება დედამიწასა და მარსს შორის? 6 წუთი მოდის სიგნალი. იმ მარსისთვის სპეციალური ინტერნეტი მყარდება, რომ მე Skype-ით დაგვირეკონ ახლა და გითხრა საერთოდ დავაჭიროებ. კარგი, მარსს დავანახე. აი ამ ქვეყნის მთავრობაზე თქვა რეგამა, რომ პრობლემა ეს მთავრობა, ანუ ჩვენთვის მთავრობა პრობლემა. არც რუსეთია პრობლემა, არც ამერიკაა პრობლემა, არც ის არის აქვე შრი-ლანკაა პრობლემა, არც თქვათ იქ რაღაცა პოსტრევოლუციური პოსტაბჭოური სინდრომები და ის გამონაშტები და ეს პროცესები რა თქმა ზოგიერთ ქვეყანაში შეიძლება აბორკდეს, ჩვენთვის პრობლემა არ არის, ჩვენთვის თავრობაა პრობლემა და ეს თავრობა უნდა მოვიციო. ბატონო შალვა, ორი წუთი გადაგვჭა, მე მინდა ვისარგებლო იმით, რომ დღეს პრეზიდენტობის კანდიდატი არის ჩემთან სტუმრად და მე მინდა ერთი განცხადება გავაკეთო თქვენ თანდასწრებით. მე მინდა მემართო საქართველოს ამჟამინდელ ჯერ კიდევ პრეზიდენტს ბატონ მიხეილ სააკაშვილს და უთხრა მას, რომ ობიექტები არის ძალიან სპეციფიური სტუდია საერთოდ. აი ბატონი შალონათელაშვილი მობრძანდა ჩვენთან, ღიად მიიღო ყველა ცუდი თუ კარგი ზარი და რა ვიცი, მაგმირულად და ვაშკაცურად გადაიტანა ყველანაირი კრიტიკაც და ქებაც. ბატონო მიხეილ, თქვენ ქართულმა ხალხმა აგირჩიათ ერთ დროს იმისთვის, რომ იყავით ძალიან გამბედავი, შეუპოვარი, უშიშარი, რა ვიცი, და ეს მოიხი ბლამეთი ქართული ხალხი და თქვენ მოგიყვანათ, აგირჩიათ პრეზიდენტად. დღეს სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ეს ფლადესე აღარ არის და რა ვიცი, იქნებ დაგემტკიცებინათ, რომ ისევ ესეთი შეუპოვარი ხარ და საკუთარ ხალხს, რომელსაც აი თქვენ ყოველთვის ხვდებით ხოლმე გაპრიალებულ, გასისინებულ, რაღაცა ესეთი კარგ საზოგადოებას და ობიექტივში რეკავს მეორე საქართველო, ნამდვილი საქართველო, რომელიც ასევე ცოცხალია, არსებობს, სუნთქავს, გაბოროტებულია, გაბრაზებულია, მაგრამ ისინი ადამიანები არიან. მოძანდით ჩვენთან პირდაპირ ეთერში, სტუდიაში, გეპატიჟებით, დაბრძანდით და გაეცით პასუხი პირადად უშუალოდ თქვენ საზოგადოებას, ვისი პრეზიდენტიც იყავით 9 წლის მანძილზე. რა ვიცი, მე სული და გულით გეპატიჟებით და მოგძანდით. ისე რა ვიცი, ამიტომ არ გამოვიცხო, ისეთ მოვიდეს. ძალიან კარგი იქნება. ასე გააგრძელა პრემიერმა ივანიშვილმა კოჰაბიტაციის და დახურების პროცესი. არც იმას გამოვიცხო, რომ რამდენიმე წლის შემდეგ ნაცნობრობა და მიშა მოგვევლინოს გარდა საფული, განცნადილი გასმეტაკებული და ისევ ხელისუფლება. ბატონო შალვა, ეს შეიძლება არის რეალურად, ამიტომ მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ არ დაუშვა არც ძველის მოტრიალება, არც ამ ეგრეთ წოდებული ახლების თარიღი. ჩვენი დრო აბსოლუტურად ამოიწურა. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ იმისთვის, რომ ბრძანდებოდით ჩვენი სტუმარი. ეს იყო მედიაკავშირი ობიექტივი. ჩვენი სტუმარი ბრძანდებოდა პრეზიდენტობის კანდიდატი, ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარე ბატონი შალვა ნათელაშვილი. მე გახლავართ ჟურნალისტი მაკარაზმაძე და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.